პინგ-პონგის ამ პატარა ბურთს წყალში გადამზიდი სჭირდება. ინსტრუქტორი დავალებას ჰიუსტონის კოსმოსური ცენტრის საზაფხულო უნივერსიტეტის სტუდენტებს აძლევს. ამ პროგრამაში ქართველი მოსწავლეები წელს მეორედ მონაწილეობენ. საოცრად საინტერესოა ესეთი რაღაცები. დღეს ნახეთ მაგალითად ყველაზე დიდი საწურთმელი აუზი და ეგ ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი რაღაც იყო, რაც მთელ შემთხვევაში მინახე. ალბათ ყველაზე შთამბეჭდავი, იმიტომ რომ რაც იქ ზემოთ ორბიტაზეა განთავსებული, თანამგზავრი არის ზუსტად წყალში ჩადებული და იმ ხელ აუზია და იქ რაღაც ხალხი დაცურავს, კოსმონავტები ვარჯიშავენ და ასე შემდეგ. ნინი, ანი და თამარი 1000 წლეულის ინოვაციის კონკურსის გამარჯვებულები არიან. გოგონებმა რობოტი ლაბორანტი გამოიგონეს, რომელიც ცდებს დისტანციურად ატარებს. კონკურსის ორგანიზატორმა 1000 წლეულის გამოწვევის ფონდმა მოსწავლეები ნასაში მეოთხე ჩამოიყვანა. გვინდოდა რომ ჩვენით გამოგვეკვლია სხვადასხვა მასალები, ჩვენ ჩაგვეტარებინა ცდები, როცა მოგვინდებოდა და თქვათ წარმოვიდგინოთ სიტუაცია, როცა სახლში ვართ და რაიმე დავალებას ვაკეთებთ და უცებ გვინდა რამეც ცდის ჩატარება. ჩვენს რობოტი ლაბორანტი მოგვცემს ამის საშუალებას და გაგვიადვილებს საქმეს. ჰიუსტონის კოსმოსური ცენტრი, სადაც ქართველმა მოსწავლეებმა ერთკვირიანი სასწავლო კურსი გაიარეს, წელიწადში მილიონამდე დამთვალიერებელს მასპინძლობს. ამავე ცენტრიდან იმართებოდა 1969 წლის ისტორიული ნილ არმსტრონგის მთვარეზე დაშვების მისია. აქვეა პირველი ამერიკელი ასტრონავტი ქალის, სელი რაიდის კუთხე. ანუ ბიჭებს უფრო ადვილია აღიარების მოპოვება, ანუ ჩვენ უფრო ბევრის დამტკიცება გვიწევს. ანუ ბიჭებისთვის რაღაც უკვე დამტკიცებულია და ჩვენ გვიწევს უკვე ორ მაგად მუშაობა, რომ რაღაცები დავამტკიცოთ. ჯერ ის, რომ ჩვენ გოგოებსაც შეუძლიათ და მერე ის, რომ უშუალოდ ჩვენ შეგვიძლია. ამერიკელ და დანიელ თანატოლებთან ერთად ქართველი მოსწავლეები მარსის მისიაზე მუშაობდნენ და რაკეტებს აგებდნენ. With girls in STEM, it's really important. ჩვენი მისიაა მსოფლიოში კოსმოსისა და მეცნიერების შემსწავლელი უმაღლესი დონის ცენტრი ვიყოთ. ჩვენი მიზანია ყველა თაობის წარმომადგენლები წავახალისოთ, მონაწილეობა მიიღონ გამოკვლევებსა და ექსპერიმენტებში. ამ საზაფხულო პროგრამის ფარგლებში მოსწავლეები ერთობიან STEM აქტივობებში და ეცნობიან STEM სპეციალობებს. სწავლობენ გუნდურ მუშაობას, კომუნიკაციას, მენეჯმენტს, ბიუჯეტის მართვას. ეს უნარები კოსმოსის სფეროში მუშაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჰაინსი ამბობს, რომ მსგავს პროგრამაში მონაწილეობით გოგოები იგებენ, რომ ამ ყველაფრის მიღწევა მათაც შეუძლიათ. მათაც შეუძლიათ იყვნენ მეცნიერები და ინჟინრები, ან გახდნენ ასტრონავტები. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ჰიუსტონი.